ეს ერთი ბუხარიდან გამოვარდნილი მუგუზალი რო არის რა, ეს ნენე დალაქიშვილი, აი არ ვიცი ნახეთ რას წერს უბრალოდ, რომ აი ესე იგი მომავალში ეს კაცი ისტორიის წიგნებში უნდა შეიტანონ როგორც კლასიკური მოღალატეობრივი ნიმუში, მოღალატის ნიმუში. ისტორიის, თუ შენ დაწერ ისტორიას კი და თქვენი სააკაცუკეთი თუ დაწერს ისტორიას კი, ჯერ ეს ერთი და მეორეს ერთი ვინა ხარ საერთოდ? შენ ის არა ხარ ნაცების მელიასშის რო იყავი, რა ქვია, მარჩევნების დროს იქ გლდანში და კიდე რუსთავი ორში რო იქიდან მოძღვრავდი? ეგ არა ხარ შენ? თან ამ მეორე ლიგის ფოტოებშიც რო ხარ ჩასმული რა. აი ეგ არა ხარ შენ ეს ქალბატონი? აი აგერ, აი მშვენივრად ჩანს, სადაც ახარ და რა ინტერესების გამოძრავებს და კონკრეტული მხარე რო ხარ რა. ეხა თურმე ისა, რა ქვია, როგორც მოღალატე უნდა ჩავეწერო. სულ არ მაინტერესებს როგორ ჩავეწერები მე. მთავარია იქ ვიყო მართალი რა. საერთოდ არ მაინტერესებს შენგან განსხვავებით ეგ ამბავი რა. ნენე დალაქიშვილი, აი მაგარი რა, კაროჩე ეს აი ეს მუგუზალი ნახე, აი მე ბუხარიდან რო გადმოვარდება, ეგ გაცეცხლებული, აი ეგ არის სუფთა რა. მიდი წერე, წერე. წერესმა წერას მაინც ისწავლი რა. თუ მწერალი არ გამოხვალ რა.